აზერბაიჯანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და ის მეგობრული ურთიერთობა, რომელიც არსებობს ჩვენ ქვეყნებს შორის, გვაძლევს ჩვენ უკვე უნიკალურ შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო მჭიდროდ ვითამაშოთ განათლების სფეროში და დღეს ჩვენ შევთანხმდით, რომ უკვე ამ წელს შემოდგომაზე ჩატარდება ერთობლივი ოლიმპიადა და ჩვენ ბავშვებს ექნება შესაძლებლობა, რომ ერთმანეთს დაუმტკიცონ, ვინ არის ვისა უკეთესი ცოდნა სხვადასხვა დისციპლინებში და საერთო ჯამში ჩვენ თანამშრომლობა ამ შეხვედრის შემდეგ გადადის ახალ ეტაპზე, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ახალგაზრდებს ექნება უფრო მეტი შესაძლებლობა მიიღონ უკეთესი განათლება. საქართველოს განათლების მინისტრის ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში განხილულ იქნა საკმაოდ სერიოზული და მნიშვნელოვანი საკითხები და რაც სამომავლოდ კარგად წარადგენდა როგორც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, ისევე აზერბაიჯანის მოსწავლეებს.